ġewwa ċemmu megħu robot kwen ta' naris la xa' da' ċemmu ta' maċek Minecraft server la' skraġe bej dwas. Kramez ċewal sa' da' posta' waċer da' ċemmu qas bej dwas. Mi għawi ċew t'għane gudz. Ოთხს წამში დაიწყება სამი, ორი, ერთი და თამაში დაიწყო. ახლა მე წავალ და ვიყიდი შვილს. კიდევ კინოს არ მოგახვდით, კინო მოკს.
ვიდეო და წავალი ახსენებო. Ოდინი ძალიან კარგია. აწავალო ხუთსა. უკლეს ამწუხაროდ. ეტი მას აგურებს და კიდევ საჭმელს. კილები აყვეყოთ. შვიდი ცალი წავალი ხავი კიდე აჯარს. და მხოლოდ ჩვენ დაგვრჩა ლოგინი. და მინდა 4 ცალი ოქრო. მოვიგეთ. ძალიან კარგია. მე გემშვიდობებით.